Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მშობლები მთავრობის ადმინისტრაციასთან აქციას მართავენ, ისინი რეაბილიტაციის პროგრამის გაფართოებას ითხოვენ, მათ შორის თერაპიული საშუალებების ჩამონათვალის გაზრდას. Კრიტიკულად მნიშვნელოვანი მოთხოვნა კი ოპერაციების სრული დაფინანსება. აქციას თათა კარიაული აშუქებს, რომელიც მშობლებს ესაუბრა და მათი მოთხოვნებით დეტალურად მოისმინა. Look, am წუთებში კანცელარიასთან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვის მშობლები არიან შეკრებილები. Მათი მთავარი მოთხოვნა არის ცვლილება, რომელიც პროგრამაში განხორციელდა, ძველ მოდელს დაუბრუნდეს. Ხოლო რას გულისხმობს ეს ცვლილება, ძველი პროგრამის მიხედვით ბავშვებს 192 სეანსი ეკუთვნოდათ, რაც თვეში 20 სეანს გულისხმობდათ. Ეს პროგრამა იყო გაწერილი 10 თვეზე. Ახალი პროგრამის მიხედვით ახლა სეანსების რაოდენობა ისევ 192-ია, თუმცა ბავშვებს თვეში 16 სეანსის ჩატარება უწევთ და პროგრამა გადაიწელა და ახლა 12 თვეზე გადანაწილდა. Მშობლები ამბობენ, რომ 12 თვეზე გადანაწილებული პროგრამის გამო ვეღარ ახერხებენ იმას, რომ ბავშვებისთვის აუცილებელია ჰაერის შეცვლა ზაფხულის ცხელდღეებში და ისინი ვეღარ ახერხებენ, რომ ბავშვები გაიყვანონ ქალაქ გარეთ, რადგან გაცდენილი სეანსები აღარ ანაზღაურდება. Მშობლები ამ თემასთან დაკავშირებით გუშინ ჯანდაცვის მინისტრს მიხეილ სარჯველაძეს შეხვდნენ. მიხეილ სარჯველაძესგან მიიღეს დაპირება, რომ პროგრამა ძველ მოდელს დაუბრუნდება, თუმცა მშობლები ამბობენ, რომ ამის გარდა რეაბილიტაცია, აბილიტაციის პროგრამაში სხვა პრობლემებიც არის. Არ ფინანსდება კვლევები და ოპერაციები. მშობლების მოთხოვნა არის, რომ დაფინანსდეს და სათანადო ყურადღება მიექცეს მათ შვილებს. Ოჯახებს ესაჭიროებათ ბავშვებისთვის მეტი თერაპიების დანიშვნა. Ასევე ჩვენ ვითხოვთ აკვათერაპიების დანიშვნას. Ვითხოვთ, რომ მისაწვდომობა ჯანდაცვის სფეროს მიმართ იყოს უფრო მისაწვდომი იყოს ჯანდაცვის სერვისები. Რეგიონებში არის ლაპარაკი, განსაკუთრებით რეგიონებში არის დიდი სირთულე. Არის ძალიან ბევრი ბავშვი დატოვებული უყურადღებოდ. Იქ ელემენტარულად არ არის სერვის ცენტრები. Დაგვაკლეს საათები, არ ყოფნის ბავშვებს. Реабилитация чемшикс მაგალითად ესაჭიროება აკვათერაპია და არ გვაქვს. Მე რეგიონიდან ვარ და იმ საშუალებას არ მაქვს, რომ დამატებით აკვათერაპიაზე გადავიხადო ფული. Ერთიც გვიფინანსებდნენ აკვათერაპიას ჯანდაცვა, მაგრამ პამპერსიან ბავშვებზე აგვიკრძალეს და ჩემშვილს ვაფშე შეეზღუდა ეს ყველაფერი. Მინისტრმა გამოგვითხადა პირობა, რომ გაიტანს ამ საკითხს, რომ დაგვიბრუნოს ის ძველი პროგრამა მთავრობის სხდომაზე. Მაგრამ ანუ ველოდებით, ნუ რა იქნება მთავრობის სხდომაზე, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, დაგვიბრუნებენ თუ არ დაგვიბრუნებენ. Ჩვენ ველოდებოდით, რომ ეს არსებული პროგრამა კიდევ უფრო მორგებული გახდებოდა ბავშვების საჭიროებებზე. Ამის ნაცვლად ჩვენ გაგვიხდა ეს პროგრამა უკვე სახვეწნი და ნუ სამუდარო დაგვიბრუნონ. Реабилитация, абилитациის პროგრამაში მთელი საქართველოს მასშტაბით 4700-მდე, ნულიდან 18 წლამდე ბავშვი და მოზარდი არის ჩართული. Მათი მშობლები მოითხოვენ სახელმწიფოსგან, რომ სათანადო ყურადღება მიექცეს მათ შვილებს და ქმედითი ნაბიჯები გადაიდგა სამ საკითხთან დაკავშირებით.